Salami, გამარჯობა, ეხლა უნდა მოამზადო ყავა, გავაკეთო, მოვადუღო და დავლიოთ ერთად. Ну, ხამია, ხამი. Მე როცა მომინდება ყავის დალევა, მაშინ ვსვავ. Თორე ხა ზოგი როა რომ მაინც და მაინც დილასოს მხოლოდ და მეტი ჯერ არა, ეგრე არ ვარ მე ყავა როცა მინდა, მაშინ ვსვავ. Მართალია ღამე არ არის კარგი ყავის დალევა. Magram mainz. Ეხა რატომაც ვე კურტკა. Ჯერ ეს ერთი ცივა გარეთვარ და მაგიტო. Мара, გადავწყვიტე ვიდეო დამეწყო ესე კურტკით. Რატომ იცით? Როდესაც შევედი ჩემს YouTube არხზე. Და დავდებ, როდესაც ვდებ ვიდეოებს, ითიშება ხოლმე კომენტარები. მხოლოდ ორ-ორ ვიდეოს არ აქვს გათიშული კომენტარები, სადაც მაცვია ნუ კურტკა. და ესე გამოვიყურებ. ხო და რა ვიცი, სხვა ყველა ის გამოურიცხე რა ქვია, თუ რატომ შეიძლება და გათიშულიყო კომენტარები #ი ისა ესა. ყველაფერი ვიფიქრე ამის გამო შეიძლება ითიშებოდეს კომენტარები იმის გამო, ამის გამო თქო, მაგრამ მივხვდი რომ ორ ვიდეოს რომელსაც კომენტარები არ აქვს გათიშული, იმ ორ ვიდეოში მაცვია კურტკა და რა ვიცი, მოკლედ კურტკით დავიწყებ ამ ვიდეოს და იქნება არ გაეთიშოს კომენტარები. აი ესე. ნახოთ, იქნება არ გაეთიშოს კომენტარები. ხო, ეხა შევიდეთ შიგნით და მოვადუღოთ ყავა. ოღონდ სახლში არის ჩემი ძმა და ჩემი ძმის ძმაკაცი. ხო და ამიტომ ცოტა ჩუმად ვიქნები, ვერ ვილაპარაკებ, ესე ვთქვათ. წავედით. გამოვედი გარეთ. ყავაც აქ მიდევს, პროსტა ცხელია. ცოტას ჩამოვიწევ. აუ ეს შუქი რა ცუდად ურტყავს. არანათებ, ანუ არ ჩანვარ კარგად, მარა არავშოს. ეხა რა ხდება? დღეს ძალიან გვიან გამიხვიცა. შაბათკვირა რო იყო, ავიშვიდა. გვიან დავწექი და გვიან გამიხვიცა. რო გავიღვიძე, ხედავ მაგიდაზე დევს ორი ცალი ბებოს ლავაში, ორი შეკრა ბებოს ლავაში, თუნც არიცით ჩვეულებრივ შაურმებში, შაურმის ლავაში, შაურმას რაშიც ახვევენ. ხო და მეთქი, რადგან ლავაში არის მოტანილი, ესე იგი შაურმის მასალაც მომიტანეს, თქო. და გავხედე, საყინულე გამოვახე, ქათმის ფილე დევს და კატლეტი დევს. მამაჩემს ვეკითხები, შენ მოიტანე, თქო, პიცის მასალა, შაურმის მასალა, თქო და ხო, კი, მაგრამ მაგას კიტრი პამიდორი რო უნდა, თქო, კიტრი პამიდორიც ნაყიდი მაქო. წავედი, კიტრი პამიდორიც ვნახე. ხო, მე შაურმას გავაკეთე. ცოტა ხნის წინ დაახლოებით
ერთი კვირა, ორი კვირის წინ ნინი კვირიკეს ვლოგს ვუყურე, სადაც აკეთებდა შაურმას და მომინდა მეც შაურმის გაკეთება და დავაბარე მამაჩემს. Ну, რაღაც პრიბასები, ქათმის ფილე, კატლეტი, კიტრი, პომიდორი, მაიონეზი და კეჩუპი სახში მაქვს. ხო და ავდექი და გავაკეთე შაურმა. გადაირია ჩემი ძმა და мама ჩემი პროსტა რასასწაული შაურმა გამოვიდაო. ხო და ძალიან მოეწონათ ერთი სიტყვით. Ну, როგორ გავაკეთე ახლა? ყელი მткиვა. ჯერაც. ერთი კვირის წინ უკავი გაციებული და ყელი მткиვა ჯერაც. როგორ გავაკეთე ახლა შაურმა? მოკლედ, ქათმის ფილეს ჯერ ხარშავ, ოღონდ ძალიან არა. ჯერ ხარშავ, წრივ, წრივ, წეწავ წვრილად და მე ამ მოხარშულ ხორცს წვავ ტაფაზე სუნელებთან და ციცაკასთან ერთად აჯიკასთან. ან მშრალ დაფქულ ციცაკასთან ერთად. ხო, მე კატლეტს წვავ და კატლეტსაც ვჭრი, შემწვარ კატლეტს წვრილად. კიტრს პომიდორს ჩვეულებრივად ვჭრი. შემდეგ ლავაში ვყრი ამ ყველაფერს მორიგეობით, ვახვევ, წვავ და გამოდის უგემრიელესი. ხო და დღეს მამაჩემმა ისე მომიტანა პიცის პიცა რა დავიჩემე მე მომენა ძალიან მომენატრა პიცა იმდენი ხანი არ მიჭამია და მაგიტომ დავიჩემე პიცა. შაურმის პრიბასები მომიტანა მამაჩემმა ისე რომ არც მithოვია, იმიტომ რომ ძალიან მოეწონა მამაჩემმა გადაირია. ხო და გავაკეთე შაურმა, პროსტა ვლოგი ვერ გადავიღე, იმიტომ რომ თან ხა ოთახში თან მამაჩემი იყო, თან ჩემი ძმა იყო, ჩემი ძმის მაკაცი იყო და მომერი და რა თქმა უნდა. და ვლოგი არ გადავიღე. ქათამო ჯერ არ დაღამებულა, რა გაკაკანებს. ხო და გავაკეთე შაურმა 6 ცალი. 6 ცალი. ხო, 6 ცალი შაურმა გავაკეთე და ისე გემრიელად ვჭამეთ, 4 ადამიანი ვიყავით. ისე გემრიელად ვჭამეთ, რომ ძალიან კარგი გამოვიდა. თან წინაზე რო გავაკეთე, იმდენი აჯიკა უქენი და იმდენი ციცაკა უქენი, იმდენი მარილი უქენი, მაინც არ გამოვიდა, არც მწარე იყო, არც მარილი ქონდა საკმარისად და რაც წინაზე, ხო იცი, შეცდომებზე ვსწავლობთ და რაც ვაიმე ტვინი შეჭამა და რაც წინა გაკეთებაზე არ გამომივიდა კარგად, მომდევნო გაკეთებაზე გავითვალის წინა და უგემრიელესი გამოვიდა. ეხა რაზე ვისაუბროთ? მოდი შუქს ცოტას ავწევ. აი ესე. Ну, ცოტა ისე კი მოჩანს კლეტკებივით, მაგრამ არა უშავს ჯობია სულ სიბნელეს ჯობია ესე იყოს. ხო და რაზე ვისაუბროთ ეხა? რუსეთის და უკრაინის ომზე. მაინტერესებს თქვენ უჭერთ თუ არა მხარს უკრაინას? მე ვუჭერ მხარს უკრაინას. ძალიან ცუდი ამბებია უკრაინაში. Ну, რა თქმა უნდა, ეხა ყველას გეცოდინებათ, იმიტომ რომ აჭრელებულია სოციალური ქსელები რუსეთის და უკრაინის ომის ვიდეოებით. ხო და დაწერეთ კომენტარებში, უჭერთ თუ არა მხარს უკრაინას. Ну, იმედი მაქვს კომენტარები ჩართული იქნება. ხო. საერთოდ ყოველთვის როცა რაღაც აქციებია რუსთაველზე თბილისში, თუ რა თქმა უნდა სწორ რაღაცას აპროტესტებენ, ყოველთვის მთელი გულით და სულით მინდა რომ ვიყო, ვცხოვრობდე თბილისში და გავდიოდე ხოლმე აქციებზე, მაგრამ მე ძალიან შორს ვარ თბილისიდან, სამეგრელოში ვცხოვრობ და სამწუხაროა, ეხაც გულით მინდა რომ ვიდგე უკრაინის სოლიდარობის აქციაზე. მეხსიერება, გაითიშა ვიდეო. უწყვეტი კადრით მინდოდა გადამეღო, მაგრამ
თუ დაედით და კიდავდებ. ხო, მაგრამ ვერ მივდივარ აქციაზე. მარა იმ მთელი სულით და გულით იმ ხალხის გვერდით თუ არ და სოლიდარობას ვუცხადებ უკრაინას. მაგრამ ერთადერთი რა არ მომწონს ამ აქციაზე, რომ დადგებიან და მიკროფონში ყვირიან პუტინს, რომ აგინებენ რუსულად, ქართულად, რა ვიცი. ძალიან ცუდი რამეა. მართალია შესაგინებელია და მართალია, რომ ძალიან ცუდი ადამიანია და არავის არ უყვარს. მაგრამ უბრალოდ პუტინი ისეთი საზიზღარი ადამიანია, როდესაც ამ ხელა საზოგადოებაში გაიგებს გინებებს, გაღიზიანდება და შესაძლოა ჩვენთანაც იფიქროს ომზე. სხვათა შორის ძალიან ბევრი ხალხი ამბობს, რომ თუ უკრაინა დამარცხდა, მაგ შემთხვევაში ომი დაიწყება საქართველოში და რუსეთი შემოგვიტევს საქართველოს. ნუ უკრაინა ჩვენზე ბევრად ძლიერი ქვეყანაა და ჩვენთან რომ ომი დაიწყოს, ფაქტიურად 10 დღეც არ დაჭირდება, ისე გაგვანადგურებს. რა თქმა უნდა, ძლიერი ერივართ და ერთმანეთში გვერდში დგომა ვიცით, მაგრამ უბრალოდ ჯარი არ გვყავს ძლიერი და ძალიან ცოტა რაოდენობა ვართ ადამიანების. პატარა ქვეყანა. მოკლედ, მეხსიერება გაივსო, ყავასაც თითქმის მოურჩი, არ ვიცი, შუა საუბარში ითიშება ვიდეო და აუცილებლად ზაფხულის პერიოდში ან ზაფხულამდე, მოკლედ შემოდგომამდე მაინც უნდა ვიყიდო ტელეფონი. ჩემმა ძმა მიყიდა ეხა 700 ლარიანი, 850 ლარიანი Redmi. ხო და 128 გიგაბაიტი აქვს მეხსიერება. ორი ჩემი ტელეფონის მდენი და აუცილებლად უნდა ვიყიდო კარგი ტელეფონი. აბა, ნახვამდის, კარგად იყავით, გამოიწერით ჩემი არხი და დაალაიქეთ ვიდეო და კომენტარები თუ არ გაითიშა, დაწერეთ რას ფიქრობთ რუსეთსა და უკრაინაზე და რას ფიქრობთ ასევე საქართველოს მომავალზე. არის თუ არა ომის მოსალოდნელობა უკრაინის შემდგომ? აბა, კარგად.